ძალიან ხშირად ადამიანები ისეთ დროს მომართავენ, როცა მართლა უკვე არაფერს აზრი არ აქვს. ეხლა ამ ბოლო ხანებში ერთ-ერთი მწერს, რომ იცი რა, ჩემ ახლობელს უკვე მეოთხე სტადია აქვს სიმსივნის. აი რა გავაკეთო ამ დროს და სულ მithქვამ, სად იყავით აქამდე? არ არსებობს, ორგანიზმს აქვს თავისი სიგნალები. სულ მიყვარს ხოლმე შედარებები, ხო აი მანქანების მფლობელებმა ხო იცით არა? იქ რაღაცა რო გაჩხაკუნდება, იქ რაღაცას აანთებს ხო ტაბლოზე, იქ ზეთია გამოსაცვლელი, რა ვიცი მე, ფილტრები. და ჩვენი ორგანიზმიც ხო იძლევა ამ სიგნალებს, უბრალოდ ჩვენ გაივლის ესეთი რეაქცია გვაქვს. ორგანიზმზე ზრუნვა არის ყოველდღიური ქმედებების ნუსხა. ყოველდღე გვჭირდება სათანადო რაოდენობის ცოცხალი წყალი. პერიოდულად მაინც გვჭირდება ორგანიზმის წმენდა შლაკები, ტოქსინები, პარაზიტებისაგან, როგორც სახლია მისალაგებელი და უბორკებით ჩასატარებელი. და ყოველდღიურად უჯრედული კვება, რომ არაფრის დეფიციტი არ ქონდეს როგორც ასეთი.